მოგესალმებით, ეთერში სდასუ ტივის საინფორმაციო სამსახურის სტუდიაში უმუშაობ მე მარიამ შამილაძემ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი რატი ღარიბაშვილს ლიტვის რესპუბლიკის ეკონომიკის მინისტრმა ევალდას გუსტასმა ოფიციალურ სადილზე უმასპინძლა. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით მხარეებმა ხაზი გაუსვეს ორი ქვეყნის წარმატებულ ეკონომიკურ თანამშრომლობას. ასევე ისაუბრეს საქართველოს ლიტვის მთავრობათა შორის ეკონომიკური კომისიის როლზე და იმედი გამოთქვეს, რომ მის ხელს შეუწყობს არსებული მჭიდრო კავშირის კიდევ უფრო გაღრმავებას. ოფიციალურ სადილს საქართველოსა და ლიტვის მინისტრთა კაბინეტის წევრები დაესწრნენ. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ოფიციალური ვიზიტი ლიტვის რესპუბლიკაში დასრულდა. სასტუმრო თბილისის რომში საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი გიორგი ქადაგიძე, კონრად ადენაუერის ფონდის გერმანელი ექსპერტი ეკონომიკის საკითხებში მატიას შეფერი, თბილისის ბანკის ვიცე-პრეზიდენტი ბადრი ჯაფარიძე, სამოქალაქო სექტორისა და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები საქართველოს ეკონომიკაში არსებულ პრობლემებზე და მათი გადაჭრის გზებზე ისაუბრეს. კონრად ადენაუერის ფონდი IPR-სთან ერთად ატარებს ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას, რომლის მიზანი არის საქართველოს ეკონომიკური პოლიტიკის მიმოხილვა, ასევე ჩვენ გავაცნობთ გერმანიის გამოცდილებას, რაც ძალიან საინტერესოა ჩვენთვის. ეს დისკუსია იქნება ძალიან კარგი და ნაყოფიერი, იმედი მაქვს, ჩვენ განვიხილავთ საქართველოს ეკონომიკური პოლიტიკის ძირითად მიმართულებებს. როგორც მოგეხსენება, საქართველოს მთავრობის ერთ-ერთი მთავარი საზრუნავია, რომ ეკონომიკური პოლიტიკა იყოს ინკლუზიური და მისი მოქმედება იქნას ყოველმა ადამიანმა თავის თავზე, ჩვენ ფართო ჭერქებზე სექტორის განვითარებას, დასაქმების ზრდას. ამისათვის არის დასახული მნიშვნელოვანი ღონისძიებები, მათ შორის ეკონომიკის სამინისტროს აქვს შემუშავებული რამდენიმე პროგრამა, რომელიც ეხება მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას, მეწარმეობის განვითარებას, ზოგადად ინოვაციების და ტექნოლოგიების განვითარებას. ასევე ჩვენ ზრუნავთ სივრცით აგეგმარებაზე, რომ საქართველოს რეგიონების განვითარება იყოს ასევე ინკლუზიური და გაუთანაბრდეს თანდათანობით თბილისის განვითარების დონეს, ის რომ მიკრო და მცირე მეწარმეობა განვითარდეს რეგიონებში, იმისათვის რომ საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ, ის იქნება ეს ცენტრში თუ რეგიონში, იგრძნოს ის როლი, რომელსაც მას ახორციელებს საქართველოს მთავრობა. ჩვენ ნახავთ ამ თემისათვის, რომ ამ თქვენს კონკრეტულ შეკითხვას და მსგავს შეკითხვის პასუხის გავცეთ, უბრალოდ ჩვენ აქ შევიკრიბეთ იმისათვის, რომ ამ საკითხებზე დებატები გავმართოთ ფართო საზოგადოებასთან. დასაკვირველია, საქართველოს ეკონომიკა გამოწვევების წინაშე ნამდვილად დგას, იმიტომ რომ ეროვნული ვალუტა 30%-ით გაუფასურდა და ეს იქნება ქუჩაში, რადგანაც ხალხს შეიძლება ქუჩაში მომავლის შიში ჰქონდეს. და უბრალოდ ჩვენ აქ განვიხილოთ, რა თქმა უნდა, მთავრობას თავისი პროგრამა გააჩნია, მთავრობა ზრუნვებს იღებს, მაგრამ შეიძლება რომ განვიხილოთ ეს საკითხები დებატ ეს ფორმატით და გვინდა რომ ყველა სხვადასხვა მხარეს მოვუსმინოთ და ასევე იდეები გავუზეროთ ერთმანეთს და უბრალოდ ეს არის ადგილი ამ საკითხების გამჭვირვალედ განხილვისთვის. ასეთი აკადემიური, ასეთი მშვიდი, ასეთი დინჯი მუშაობა პირდაპირ ეთერში რუსთავი ორს ჯერ არ ქონია და ასე ვაპირებ გავაგზელოთ. ამის შესახებ კოლექტივთან ერთად გამართულ ბრიფინგზე ტელეკომპანიის საინფორმაციო სამსახურის უფროსმა გიორგი ლაფერაშვილმა განაცხადა. მას მედია მონიტორინგის განმახორციელებელ ორგანიზაციებს მოუწოდა და აკვირდნენ ტელეკომპანიის მუშაობას და თუ ისინი აღმოაჩენენ ერთ გადაცდომას, მაინც ხელისუფლება მიიღოს შესაბამისი ზომები. როგორც ჩაფასებისა და გამოცდების ეროვნულ ცენტრში განაცხადეს, ფორმატის ცვლილებები მხოლოდ ტესტის ელექტრონულად მიწოდებას ითვალისწინებს. ამ საკითხთან დაკავშირებით პრინციპული გადაწყვეტილება მიღებულია, თუმცა დეტალები დეკემბერში აპრობაციის დასრულების შემდეგ დაზუსტდება. აპრობაციის მიზანია იმ ტექნიკური უზრუნველყოფისა და ტექნოლოგიების პილოტირება, რომლითაც ჩატარდება ეს გამოცდა. დღეს აი იმ სიახლეებზე მინდა გესაუბროთ, რაც 2016 წლის გამოცდებისთვის, ზაფხულის გამოცდებისთვის გვაქვს დაგეგმილი. ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეა ჩემი აზრით და ვისაუბრეთ იმის თაობაზე, რომ რაც შეიძლება დროულად გამოვაცხადოთ ამ სიახლეზე, იმისათვის რომ ჩვენი აპლიკანტები მაქსიმალურად მომზადებული შეხვდნენ სწორედ აი ფორმატს, რომელსაც ჩვენ შევთავაზებთ 2016 წელს. აპლიკანტებში გულისხმობ არა მხოლოდ აბიტურიენტებს, თქვენ მოგიხსენებათ, რომ ზაფხულის საგამოცდო პროცესში მონაწილეობას ღებულობენ არა მხოლოდ აბიტურიენტები, ეს ეხება მაგისტრობის მსურველებს, სტუდენტებს, რომლებიც საგრანტო კონკურსში ღებულობენ მონაწილეობას და რაც ყველაზე მთავარია, პედაგოგებს, რომლებიც საგნობრივ გამოცდებს აბარებენ.
საქართველოსა და აზერბაიჯანის პრეზიდენტმა პირისპირი და გაფართოებული შეხვედრების შემდეგ ორმხრივი თანამშრომლობის გაღრმავების დეკლარაციას ხელი მოაწერეს. როგორც საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან აცნობეს, დეკლარაცია ითვალისწინებს ქვეყნებს შორის ორმხრივი თანამშრომლობის გაღრმავებას, პოლიტიკის, უსაფრთხოების, სავაჭრო, ეკონომიკურ, სატრანზიტო, კულტურის, განათლებისა და მეცნიერების სფეროებში. დეკლარაციაში აღნიშნულია, რომ ქვეყნებს შორის გაძლიერებული სტრატეგიული პარტნიორობა მიზნად ისახავს იმ ამოცანების გადაჭრას, რომელიც ორი ქვეყნისთვის საერთოა. აზერბაიჯანის პრეზიდენტის ილჰამ ალიევის განცხადებით საქართველოსა და აზერბაიჯანის ეკონომიკურ სფეროში ძალიან წარმატებული თანამშრომლობა აქვთ. ამის შესახებ ილჰამ ალიევმა საქართველოს პრეზიდენტ გიორგი მარგველაშვილთან შეხვედრის შემდეგ გამართულ ერთობრივ ბრიფინგზე განაცხადა: ჩვენ გვინდა სავაჭრო ბრუნვა კიდევ უფრო გაიზარდოს. რა თქმა უნდა, ორმხრივი ინტერესები არსებობს ერთმანეთის მიმართ. აზერბაიჯანი დებს ინვესტიციებს საქართველოში და საქართველოც დებს ინვესტიციებს აზერბაიჯანში. ჩვენს ქვეყანაში არის ძალიან კარგი ატმოსფერო შექმნილი ინვესტიციებისთვის, რასაც მე ულოცავ ორივე ქვეყანას, განაცხადა ალიევმა. საზოგადოება 2030-ის ინიციატივით დღეს სასტუმრო თბილისი მერიოთში რიგით მეორე ფორუმი გაიმართება. ფორუმის თემაა საქართველოს ეკონომიკა, მიღწევები და გამოწვევები. ფორუმში მონაწილეობას მიიღებენ ეკონომიკის სფეროს სპეციალისტები, პროფესიული და აკადემიური წრეები, ოფიციალური პირები. ღონისძიებას სავარაუდოდ ყოფილ პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილიც დაესწრება. ღონისძიების მხარდაჭერი და ორგანიზატორია არასამთავრობო ორგანიზაცია მოქალაქე. თბილისის რამდენიმე რაიონს დღეს გეგმური სამუშაოების გამო ელექტრომომარაგება შეეზღუდება. როგორც ინტერპრეს ნიუს კომპანია თელასიდან აცნობეს, შეზღუდვა შეეხება დიდუბეს ჩუღურეთის, გლდანის, საბურთალოს, ვაკის სამგორის, ნაძალადევისა და ისნის რაიონებს. საქართველოში 7-8 ნოემბერს Google-ის ყოველწლიური დეველოპერული ფესტივალი გაიმართება. ორგანიზატორების ინფორმაციით, DeFest თბილისი საქართველოში მესამედ გაიმართება. ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური IT ღონისძიება მსოფლიოს 100-ზე მეტ ქალაქში მოეწყობა და იგი საერთო ჯამში 30,000-ზე მეტ დეველოპერს უმასპინძლებს. წელს ამ ღონისძიების თანაორგანიზატორი და მასპინძელი საქართველოში ჯეოლაბი იქნება. თბილისის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში მოდის კვირეული დაიწყო. 9 ნოემბრის ჩათვლით საერთაშორისო მოდის კვირეულს Mercedes Benz Fashion Week თბილისი 2015 უმასპინძლებს. როგორც ინტერპრეს ნიუს ორგანიზატორებმა აცნობეს, მოდის საერთაშორისო ფესტივალზე წარმოდგენილი კოლექციები ჩვენების დასრულების შემდეგ თბილისი მოლში, სპეციალურად ამ კვირეულის ფარგლებში მოწყობილ შოურუმში გადაინაცვლებს. მათივე განმარტებით მსურველებს ქართველი დიზაინერების ნამუშევრების დათვალიერება და შეძენა ახალ წლამდე შეეძლებათ. ახლა კი გავეცნოთ უცხოეთის სიახლეებს. ეგვიპტეში რუსული სამგზავრო თვითმფრინავის ჩამოვარდნის მიზეზი შესაძლოა ბომბის აფეთქება იყოს. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ რადიოსადგურ CBC-სთან საუბარში განაცხადა: ჩემი მოსაზრებით არსებობს იმის შესაძლებლობა, რომ ბორტზე ბომბი იყო. ჩვენ ამას ძალიან სერიოზულად ვეკიდებით, განაცხადა ობამამ. ბავარიაში სამგზავრო მატარებელი სამხედრო სატვირთო მანქანა შეეჯახა, რის შედეგადაც ორი ადამიანი დაიღუპა, უამრავი კი დაშავდა. ამის შესახებ დოიჩე ველე იტყობინება. გამოცემის ცნობით, მატარებელში, რომელიც ნიურნბერგიდან ვაიდენში მიემგზავრებოდა, სავარაუდოდ 50-მდე მგზავრი იმყოფებოდა. დაღუპულთა შორის მატარებლისა და სატვირთო მანქანის მძღოლები არიან. ავტოსაგზაო ინციდენტის შედეგად აფეთქება მოხდა, რამაც ძლიერი ხანძარი გამოიწვია. ადგილზე მუშაობენ სახანძრო სამსახური და სასწრაფო დახმარების ბრიგადები. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია. ახლა კი ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. ნახვამდის.